შობის ღამე ყოველთვის განსაკუთრებულ სიხარულსა და სასუებას უნერგავს ადამიანებს, რადგანაც ის ყველანაირი სიკეთის საწყისია. ამიტომაც არის, რომ უფლის შობის დღესასწაულს მართლმადიდებლები გამორჩეულად ზეიმობენ. როგორ უნდა შევხვდეთ ამ დღეს? რა ლოცვები უნდა წავიკითხოთ? რატომ უნდა გაანათოს ყველა სახლის სარკმელი სანთელმა? და ზოგადად როგორ უნდა აღნიშნოთ უფლის დაბადება? დარწმუნებული ვარ, ამ კითხვებზე პასუხი ყველას აინტერესებს. ილია მეორის ჩვეულებად ქცეული ლამაზი რიტუალი, რომ შობის ღამეს ყველა ოჯახში სანთელი უნდა ენთოს, იმას მიანიშნებს, რომ მორწმუნეები ღვთისმშობელს საკუთარ ბინაში იხმობენ, მხოლოდ შობილი ძის განსახორციელებლად. სარკმელთან ანთებული სანთელი მაცხოვრის შობასთან ერთად ღამის ყდიადის გაფანტვას განასახიერებს. შობის ღამეს ხშირად ხდება სასწაულები. შობის ღამე ხომ თავად სასწაულია. მაშინ მოხდა მიწის ზეცასთან შერიგება, დაკარგული იმედის დაბრუნება, მივიწყებული სამოთხის მოძიება, ადამიანის ღმერთთან დაბრუნება. შობის ღამე ყველაზე მყარი ხიდია, რომლითაც ადამიანები ძველი აღქმიდან ახალ აღთქმაში გადადიან. ახლა კი წავიკითხავთ ლოცვას, რომელიც ყველა მართლმადიდებელმა უნდა წაიკითხოს შობის ღამეს. შობა მან შენქმან ქრისტე ღმერთო, აღმოუფრწყინვა სოფელსა ნათელი მეცნიერებისა. რამე თუ რომელნი ვარსკვლავსა მსახურებენ, ვარსკვლავისაგან ისწავეს თაყვანის ცემაი შენ. ზეოს სიმართლისაო, რომელი აღმოფრწყინდი მაღლით აღმოსავალთად, უფალო დიდება შენდა. ყველას გილოცავთ შობა-ახალ წელს.